გამოქვეყნება პროგრამის წარმოსადგენად სიტყვა ეძლევა დეკან უცუბიძეს ხოლმე
Avšak, uda chalves pír, díjani, da sajete šovíso, konkrétu hovis menedžer, rovný stále spravo, organizácia, skáhtis, cnobac, rovolc, čo je kohana, či se sa zomrát. Ať je sam sachori, rovnáči nejaké skavši, sa či išli vár, tak mám to. Kavšič, rovolc, mogel sa nevať, funkcionírovs, sekcie vech, utým im artu lebt. Es on da ikos kvala zi, akti gori mokmedir gori. Idei, da mogi nebeli, da irtobli, čia mokmedebiti projekte, biše sa kondan, pa nechele bode sekcie vši. Magra, gavisa, gamgiuba, da nam tkicos, da fiam tukaj nadova, pa nachol cilat. Trese sistema kši šatkovaši, ar mušaus kavšič, sekcie, ertis garda, ali kribeva aktivar, da sa oci, da će sa sluze. Gamgiuba, rogors kavšič, sertreti martoli goli, tavždomari sa, tane tavždomari ga zanjeta, onda ih ilavdes, da ih ilavdes gada tkotelebeb, skuvala mišljnova sakitas. Onda ih nas mozo uli im sikšili, tras sikšili, tras ikneva sađiru, arsebuli realobina gamodine. Am შემთხვევაშიც უნდა მოხდეს პასუხისმგებლობის გადანაწილება და გამგეობა უნდა გახდეს ბევრად უფრო ქვედითუნარიანი, ვიდრე იყო გასული 5 წლის განმავლობაში. Ამ საკითხების მოგვარებით მივიღებთ მართვის სისტემას სრულიად შესაბამის შემოქმედი ადამიანების კავშირის და სრულიად განსხვავებულის ერთპიროვნული ვერტიკალური მართვის სისტემისგან, რომელიც დღეს არის კავშირში და ჩემი სიმაწმენით მიუღებელია ხელოვანთა საზოგადოებისთვის. Rád je chovat se. Skalši jste s nebo mohli jako šem okme debit, kalši jde vyšel sa tem kanony, šel sa vám sebeš. Cestě vás šejit leba, tady má to s punktem. Romle bys auci lebeli organizací speciální na gamu dina. My si jim lidi od sluch opli da gamu tuli muša oxidus. Stole RTT aset punkty jeho, oriata samé tři jste s nebo svali jenči romelic, a reci na odegebe na kanon šem okme debit, kalši jde vyšel sa tem. Kertu. Kalši jste. Tavždomare, ერთი და იგივე პირი შეიძლება არჩეულ იქნას ზედიზედ მხოლოდ ორჯერ. Ესეთი მნიშვნელოვანი პუნქტი ყოველგვარი განხილვის გარეშე იქნა ამოღებული წესების ბოლო ვერსიიდან, ყრილობისა და გამგეობის დაუკითხავად. მე-19 ყრილობის წინასაარჩევნო არაკონკურენტუნარიანმა გარემო აშკარად სხვადასხვა რომ მოქმედი თავმჯდომარე, რომელიც თვითონ არის კავშირის თავმჯდომარეობის კანდიდატი, წინასაარჩევნო პერიოდში არ უნდა იკავებდეს თანამდებობას. Ის უნდა გადადგეს მინიმუმ ერთი თვით ადრე არჩევნებამდე და გამგეობამ ამ პერიოდში უნდა დანიშნოს თავმჯდომარის მოვალეობის შესრულებები. ეს ჩემის აზრით არის დაუწერელი კანონი და უნდა იდოს ჩვენს წესდებაშიც. აგრეთვე მინდა სიებზე გავამახვილო ყურადღება. ჩვენ არ ვიცით კიდე ვინ არის ბოლომდე ჩვენი ამორჩეველი და სრულფასოვანი სიები დღესაც არ აკლავს თავმჯდომარეობის კანდიდატებს. წესდების სრულყოფის მიზნით მისი განუყოფელი ნაწილი უნდა იყოს დებულებები, ამა თუ იმ საორგანიზაციო საკითხს. ყველა ქმედება პროცედურულად უნდა იქნას გაწერილი, რაც უნდა უზრუნველყოს იურიდიულმა სამსახურმა. აი ამ პრობლემებზე კიდე ამის გარდა მე არ მინდა თავი შეგაცნო, ბევრი პრობლემები ექნება მესამომავლო გეგმებზე, რომელიც სალაპარაკო ძირითადად ჩემი გამოსვლის შემდეგ თავმჯდომარეს ხოლო დააყენოს საკითხი. Ერთი წუთი თქვენ პროგრამის სარკინის უფლება მოგეცემათ ყრილობის გადადებაზე ჩაშლას მე არ ვითხოვ ნამდვილად. მე ვითხოვ დღის წესრიგი ყველას გაქვთ, დღის წესრიგიდან მხოლოდ და მხოლოდ არჩევნების პუნქტის ამოღებას, ხმის მიცემის პროცედურას, თავმჯდომარის არჩევნების, რადგან ჩვენ ვიმყოფებით და ვიმყოფებოდით მეც და სხვა კანდიდატებს სრულიად არაკონკურენტუნარიან გარემოში არჩევნებამდე, როგორც მოგეხსენებათ, აი აქ ჩამოთვალები ის პრობლემები, რომელიც ფაქტებით არის განპირობებული და დღესაც კი არ აქვს სრულყოფილი სიები ამორჩეულს. რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ჩემი პირველი და უმთავრესი მიზანია კავშირის საგამოფენო დარბაზის მოწყობა თანამედროვე გალერეის სტანდარტების შესაბამისად, ნებისმიერი ტიპის ექსპოზიციისთვის. აგრეთვე იქნება სამხატვრო სალონი და პატარა არტ-კაფე. ეს იდეა ჩვენი ხელმძღვანელობის დროსაც იყო და თუ მომეცა საშუალება აუცილებლად განახორციელდა. კერამიკის კომბინატში შემოქმედებითი უბნის მოწყობა, საქმიანი ეზოს ინფრასტრუქტურული მოწესრიგება, სტუდიების მოწყობა სექციებისთვის, რეზიდენტურისთვის სივრცის მოწყობა, კავშირის კულტურული ლითოგრაფიის დასგის მობრუნება და სახელოსნო სივრცის მოწყობა, მხატვრული ნამუშევრების ფონდისთვის სივრცის მოწყობა. შემოქმედებითი ინფრასტრუქტურის მოწესრიგება განაპირობებს არაერთი შემოქმედებითი პროექტის წარმატებით განხორციელებას. კავშირის გალერეა უნდა გახდეს ქალაქში ერთ-ერთი უმძიმესი სივრცე არტისტებისთვის. მიმართულებით, რომლებიც წარმოდგენილია სექციების სახით, უნდა დაემატოს თანამედროვე კონცეპტუალური ხელოვნების
მიმართული. სადაც გაერთიანდებიან სხვადასხვა მედიაში მომუშავე, კავშირისთვის სრულიად ახალი და საინტერესო იდეების მატარებელი არტისტები. Რეზიდენტურისთვის და მიმართულებებისთვის გამოყოფილ და მოწყობილ სტუდიურ სივრცეებში გარკვეული პერიოდულობით იმუშავებენ ქართველი და უცხოელი მხატვრები არტისტები, რომლებიც კავშირის მეშვეობით განახორციელებენ საკუთარ პროექტებს და ამავდროულად შექმნიან შემოქმედებით უწყვეტ სამუშაო პროცესს. Am procesul ჩართულობა თუნდაც ნახველის და მაყურებლის პოზიციიდან გადადის თანამონაწილეობაში და იწვევს ძალიან დიდ ინტერესს ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის. Მე პირადად დიდი შრომა მაქვს ჩადებული ლითოგრაფიის დასკის გადარჩენაში ჩემს კოლეგა და მეგობარ გრაფიკოსებთან, მოქანდაკეებთან ერთად. Თუ მომეცა საშუალება, ყველანაირად ვეცდები გაურკვეველი პირობებით გასხვისებული დასკის კავშირში დაბრუნებას და გრაფიკის ახალოსნოს აღდგენას. Ლითოგრაფიის ახალოსნოდან შემორჩენილი არის საკმაოდ დიდი კოლექცია ესტამპების, მათი რესტავრაცია, კონსერვაციის და ნაწილი ნამუშევრების გაფორმების შედეგად ჩვენ შეგვიძლია პირველი სერიოზული შენატანი გავაკეთოთ კავშირის ფონდში. Აგრეთვე ფონდის პერიოდული შევსება შესაძლებელი იქნება სტუდიებში მომუშავე სხვადასხვა მიმართულების მხატვართა ნამუშევრებით, რომელსაც კავშირი მიიღებს პარტნერის სახით, მხატვრებთან შეთანხმებით. Კერამიკის საწარმო კომბინატის ტერიტორიაზე არსებული კერამიკის შემოქმედებითი უბნის მაღალ დონეზე მოწყობა დარგის სპეციალისტებს მისცემს საშუალებას თვითრეალიზაციისათვის და აგრეთვე მოგვცემს ამ მიმართულებით ნებისმიერი საერთაშორისო თუ ადგილობრივი ღონისძიების ჩატარების საშუალებას. კერამიკული საწარმო და შემოქმედებითი უბანი ჰარმონიაში უნდა იყოს ერთმანეთთან და საწარმომ ყველანაირად ხელი უნდა შეუწყოს შემოქმედებითი უბნის ფუნქციონირებას. Დიდი ჯგუფური საანგარიშო გამოფენების ჩატარება შესაძლებელია ჩემი აზრით წელიწადში ერთხელ, ისიც შესაბამისი მასშტაბის საგამოფენო სივრცის არსებობის შემთხვევაში. ზოგადად გამოფენები ადგილობრივი თუ საერთაშორისო, რომლებიც ჩატარდება კავშირის ან სხვა სივრცეებში, უნდა იყოს თემატური. ეს თემები შესაძლებელია იყოს მრავალფეროვანი, მაგრამ ერთი, რომელიმე ღონისძიებისთვის, სრულიად კონკრეტული და აქტუალური იმ მომენტისთვის. რეგიონებში კავშირის ეგიდით ჩატარებულ თემატურ გამოფენებში ინტეგრაციის მიზნით სასურველია ორი ან მეტი რეგიონის მხატვრობა მიიღონ მონაწილეობა. იქ სადაც არის იმზიდველი გარემო შემოქმედი ადამიანისთვის, ესეთი კიდევ საქართველოს ყველა კუთხეში მოიძებნება, უნდა ჩატარდეს პლენერები, ვორკშოპები, ფესტივალები, სიმპოზიუმები, უნდა შედგეს დისკუსი ხელოვანთა შორის. ამ ყველაფრის შედეგად მთელი ჩვენი ქვეყნის მასშტაბით შესაძლებელია აღმოაჩინოთ და შემდეგ საზოგადოებას გავაცნოთ ნიჭიერი ადამიანები. Კავშირმა თავის საქმიანობის ძირითადი სფეროების მეშვეობით ადგილობრივი და საერთაშორისო გამოფენები, ვორკშოპები, სიმპოზიუმები, ფესტივალები, პლენერები, კონკურსები, კონფერენციები და ასე შემდეგ უნდა მოიცვას აქტიურ მხატვართა და ხელოვანთა სრული სპექტრი. კავშირის არსებობა ხელშესახები უნდა იყოს ყველასთვის. საქართველოს მხატვართა კავშირის განსაკუთრებით ჭიდრო ურთიერთობა უნდა ჰქონდეს კულტურისა და ხელოვნების სფეროში მოღვაწე ორგანიზაციებთან. თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიას უნდა გაფორმდეს მემორანდუმი, უნდა განხორციელდეს ერთობლივი შემოქმედებითი პროექტები. ნიჭიერი სტუდენტებისა და აკადემიის კურსდამთავრებებთან ჩართულობით. აკადემია ყოველთვის იყოს და იქნება კავშირისთვის ხელოვნების სფეროში უკაცრავად რა თუ შეიძლება. ბატონო, თუ შეიძლება გვაცადეს რა. კი ბატონო, ვიცარი იმან გვაცადოს ამშობლობა. ხელოვნების სფეროში მოღვაწე წარმატებული ახალგაზრდების აკადემია ყოველთვის იყო და იქნება კავშირისთვის ხელოვნების სფეროში მოღვაწე წარმატებული ახალგაზრდების Thank you.
Mogled, akademia ყოველთვის იყო და იქნება კავშირებში ხელოვნების სფეროში მოღვაწე წარმატებული ახალგაზრდების ბაზა. აუცილებელია ჩვენი ახალგაზრდა კოლეგების ხელშეწყობა და დახმარება. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ისინი ამთავრებენ სწავლას და ხშირ შემთხვევაში ხდებიან რაღაც გაურკვეველ სიცარიელში. Სწორედ ამ დროს კავშირის ჩართულობა და მის მიერ გაწვდილი დახმარების ხელი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მათთვის. Analogiuri, მიდგომა უნდა იყოს ჩვენი სფეროს სხვა საგანმანათლებლო დაწესებულებიდან გამოსული ახალგაზრდების მიმართ. Academiastan foarte bășcine bine de la o matură, ce în momentul de sunrul culturii sami, sahelzi, zogadă, gata, scuda, candagebis, bimartul nebis, da, Agrețe ძალიან შეიძლება ურთიერთო თანამშრომლობის ფორმა და კონდეს კავშირის კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროსთან. ერთობლივი პროექტების განხორციელების შედეგად სამინისტროს შეუძლია მოიცვას ჩვენს სფეროში მოღვაწე ადამიანების დიდი ნაწილი, რაც მომგებიანი იქნება ორივე მხარისთვის. ქალაქ თბილისის მერიის კულტურის სამსახურთან ერთად უნდა განხორციელდეს წლების წინ ჩვენს მიერ დაგეგმილი პროექტი ხალხის სწორედ დანახული თბილისი. Proiectul პარალელში ჩატარდება ბლენდერი მოეწყობა გამოფენა გამოიცემა გამოფენა. Აგრეთვე უნდა აღდგეს პროექტი სახელწოდებით მე მიყვარს ხატვა ბავშვთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით. სახელოვნებო სფეროს შემოქმედებით კავშირებთან ერთად უნდა შემუშავდეს საკანონმდებლო პროექტი შემოქმედებითი კავშირების შესახებ განმაშიცვლელების შეტანის დავალებაზე. კავშირის საერთაშორისო ურთიერთობების სამსახურის მიერ უნდა დამყარდეს კონტაქტები უცხო ქვეყნების ანალოგიურ გაერთიანებებთან, გალერეებთან. დაიგეგმოს ერთობლივი საგამოფენო და გასვლითი პროექტები. მე მზად ვარ გამოყენებული იქნას ჩემი პირადი კონტაქტები. უცხო ქვეყნიდან მოწვეულ იქნას რეზიდენტურაში ახალგაზრდა წარმატებული ხელოვანები და ჩვენგანაც გაიგზავნონ ანალოგიურ სივრცეებში, მათ ანალოგიურ სივრცეებში. სისტემის გრევის შემდეგ კავშირმა დაკარგა ბევრი ქონება, ძალაუფლება და რასთავარია ფუნქცია. Îmi privilegiez stabilul ის rătcma mea, arabi să așeză, ce mi-ți dă subiectul, cauciuri, șeful de funcții, dar ce ne lipsă structurii. Regionalul, filiale, ce mă crede, adam ia nevoie, gafte, s-a cartul și erte, am zis doar să facă nevo, simțe să dă ce mă crede, adam ia nevoie, ca să fost maxim la urât confortul ăla. Dar mă gafte, s-a cutare, ca să realizați asta. Cartul în cadrul ei, dar ce e în simțe, unde gafte, s-a slobat de palastus. Როგორც საქართველოსი, ისე საზოგადოებრივად. Იმედი მაქვს, თქვენთან ერთად შეძლებ მრავალი საინტერესო იდეის განხორციელებას. დიდი მადლობა კონტაქტისთვის. Thank you.